გერის უთხარით შემოვიდეს, რაღაც ზღრენი სუნი მცემს აქ. გირჩევთ მომისმინოთ, თორემ ალტერნატივა ძალიან ძვირი დაგიჯდებათ. გერი! მოაშორე აქედან. გერი, ისე მოვლენების განვითარების ორი ვარიანტი გვაქვს. ნომერი პირველი. გერი მშვიდად კარის უკან დაგველოდება. ნომერი მეორე. ერთი არასწორი მოძრაობა და კედლებიდან მისი ნარჩენების ჩამორეცხვა მოგიწევთ. ფიქრობ, გერის პირველი ურჩევნია. გერი? მენი სალაზარი არ არის ის ადამიანი, რომელსაც მილიარდ დოლარსაც ესხებ და დაგიბრუნებს. ფიქრობ, გამოგევა? ხომ იცი რომ შემიძლია? ამ საქმეში შეცდომას თუ უშვებ, დაზღვევა აუცილებელია. აიგდეთ! ბავშვებო, ხმა არ ამოიღოთ. გამომყევით. ბრონკო და სიდი ყველაფერს თავისებურად მოგვარებენ. საგაიფო პერანგია. მებრეშუმისა. აბა რა. ახლა არ გითხარი? აბრეშუმისა. ეს სალაზარის კუნძულია. პოლიციელებს კარგად უხდის. თან საკმაოდ ძლიერი პირადი არმიაც ყავს. ყურადღებით უნდა ვიყოთ. და ყველაფერი გავთვალოთ. პირველები ჩვენ ვუთავთ. კვებს არ ავიყვანთ. 3, 2, 1. მანძილი. 300, არა, მოიცა? 275. აი, ახლა ჩამოყალიბ. 250, მიდი გავუსწრე. მორალურსა და ამორალურს შორის ბალანსის დაჭერას ცდილობენ. შავი და თეთრი. მათ ესანდო არავინა. Show me what you got. ხედავ პრობლემა გვაქვს. ვიცი რომ ჩვენს წინ 100 მეტრის სიღრმის ხევია, მაგრამ თუ სათანადოდ გამოექანებით, სწორ ტემპს დაიჭერთ და ხელებს აი ასე გაიქნებთ, ფიქრობ, დაშვება არც ისეთი მტკივნეული იქნება.